პირდაპირ ტბელა ბუსერიძის 24 ნომერში, სადაც გასწრებ სულ ლუდის ბარებია და აქვე არის პირზავოდი, ანუ ლუდის ქარხანა, სადაც აწარმოებენ ბათუმის ლუდს. აქვე იყიდება თევზი. Ну, კარგია, რომ ბადე აქვს გადაფარებული, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, ნახეთ როგორ ინტენსიური მოძრაობა და აი პირდაპირ ეს გამონაბოლქვი პირდაპირ ჯდება ამ თევზზე. მე პირადად ავგზავნებდი საერთოდ აქ პროდუქტის გაყიდვას, იმიტომ რომ მაინც ღია მდგომარეობაში, აი ნახეთ, ნახრეტები აქვს ამ ბადეში, ნახრეტია, აქვე ბუზები უკვე შიგნით არიან, ცხოვრობენ იქ ბუზები. Ну, ეს გასაგებია, რომ ყველაფერი შიგნით დებს. ანუ უკვე საშიშია ამ პროდუქტის მოხმარება, მაგრამ თავარი რაზეც ახლა გააკეთებს მადონა კოიძე კომენტარს, რამდენად შეიძლება აი ესე შენახვა, საიდან მოგაქვთ თევზი? აი ეს კონკრეტულად. აქ ბათუმში ღებულობთ. ბათუმში ღებულობთ. როდის არის ამის გამოშვების თარიღი? რა არის ამის შენახვის პირობები? როგორ უნდა შეინახოთ და რამდენია მისი შენახვის ვადა? ეს ცივაჩებოლელები არის, აგე ამას შეუძლია კვირაზე მეტი შეინახოს თავი. და მე რა გარანტია მაქვს, რომ ეს ერთი კვირის არ არის? საიდან უნდა თევზის მოწამლა, ხო იცით როგორია? როგორ ტემპერატურაზე უნდა ინახავდეს პროდუქციას? მაცივრის ტემპერატურაზე ინახება აგი. და მე აქ მაცივარია, შეხედეთ, აი რა მდგომარეობაშია, შეხედეთ. შეხედეთ. შეხედეთ რა მდგომარეობაშია, როგორ წვეთავს. ამას შეხედეთ. და თქვენი აზრით, აი ესეთი უნდა იყოს თევზი? აი ასეთი უნდა იყოს თევზი, როდესაც თევზი ფხა და ხორცი ერთმანეთისგან გადის, ეს რას ნიშნავს? მათი მთლიანობა დარღვეულია, რას ნიშნავს? ამას ვადა რო გოუდის უკვე, ეს აღარც არის, უკვე შეჭმულია ფაქტურად ქალბატონო. და მოწამული ძალიან ბევრია მერწმუნეთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მაღალი რისკ ფაქტორი. ეხა საერთოდ ასეთი შემთხვევა. მე მაქვს უამრავი წერილი და მე რატომ მეუბნებით მაგას? ეს რა არის ბატონო? ეს რა არის? ვისია? რა თევზია? როდის არის დამზადებული? არ იცით. ვისია ეს ადგილი? პიროვნება გასული, ანუ გაიქცა, დაგვინახა და გავიდა. რატო გავიდა? რატო ტოვებს საკუთარ სამუშაო ადგილს და პროდუქციას, რომელიც გარკვეული თანხა ღირს და შეიძლება ნებისმიერმა გამვლელმა აიღოს, იმიტომ რომ დანაშაული გაქვს და აი დანაშაულს რო ჩადიხარ, ძალიან კარგად იცი. ეს დაუშვებელია. ასე თევზის რეალიზაცია დაუშვებელია, მაგრამ ეს იმდენად დამარილებულია, აქ სწორად არის გაკეთებული ის, რომ არის გადაფარებული, ელემენტარულად უნდა იყოს ბოლომდე გადაფარებული, რომ ვერ შედიოდეს ბუზი შიგნით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე მინახია ესეთი თევზი, რომ გაუჭრიათ და შიგნით აღმოჩენილა მატლები. აი ამიტომ ეს გამცავი ბადე გაკეთებული, ოღონდ ბოლომდე უნდა იყოს შეფუთული, მზეზე არ უნდა იყოს. ეხა მინდა გაჩვენოთ სხვაობა იმ თევზისა და ამ თევზისა. ნახეთ, აქ მთლიანობა დაცულია, ოღონ აქ არის მინიშნებული ტემპერატურული რეჟიმი 2-დან 6 გრადუსამდე 48 საათი, 2-დან პლუს 2, ეს არის 72 საათი. და 20 გრადუსზე ზევით თუ არის ტემპერატურა, ამის შესახებ რატომ ბღაც არაფერი არ წერია ამ პროდუქციაზე? არაფერი არ აწერია. ეს საერთოდ არ ვიცი რა არის. საერთოდ არ ვიცი. ხამსია როა ვიცი, მაგრამ როდის არის გამოშვებული? რამდენი აქ შენახვის ვადა? რა პირობებში უნდა ინახებოდეს? აი ეს უკვე არ ვიცი. დაგერ უყურებ 03. აი ნახეთ. ოღონ ეს რას ნიშნავს? არ ვიცი. როდის არის გამოშვებული პროდუქტი? საიდან უნდა დავითვალო 48 საათი, 72 საათი? სხვა პროდუქტებზეც ნახოთ, რომ ვიყოთ ობიექტურები. აქაც მოვძებნოთ. აი რაღაც აწერია. 02 02 02 04. აი აქ ჩანს. ნახეთ, ეხა მე ამას გავიკეთებ. იმედი არ წამეჭხუბებიან. აი ნახეთ. 02, აი ნახეთ, 02, აი ამაზე ვიპოვეთ. 04. ანუ ამას 48 საათი აქვს იმ შემთხვევაში, თუ კი არის ეს პროდუქტი შენახული 2-დან 6 გრადუსამდე, ამიტომ 48 საათიანი ვადა კარგავს აზრს, აქედან გამომდინარე ყველა ეს პროდუქცია არის რისკ მატარებელი.